Саболот чауарда ხელში უჯუკაშვილს და აქ ბურთზე თამაშობს არმია და თუ კარგა თამაშობს ჯარიმასაც მოიპოვებს და მოიპოვებს აუტი. აი ეს ყურადღებით. აგანდარჩი! აგანდარჩი! გადი გადი შენ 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 შეტანილია. ბურთისაგან ჭინჭარაულს მაგრამ აიღო გაათამაშა მარცხენა ფრთაზე ერთი დარტყმის შემდეგ სამკაციანმა ჯგუფმა დაარტყა უკვე სპანდერაშვილი ეძალება და 8 ნომერიც იძე ბურთით ხელში თავარია დერეფანი მოვიგოთ მოვიგეთ დერეფანი მოლიც ავაგორეთ ძელი მოლია ბურთისგან არის და დავძარით კიდეც მეტოქე კარგი მოლია ძალიან მივიწევ წინ ჩვენი ურად უნდა დავალელოვოთ ახლა მეტოქე ძალიან ცოტა გარჩება ლელომდე უნდა დავამიწოთ და არის ლელო ყოჩახ შესანიშნავია 12-3 ბრავო ილიას პანდერაშვილი გუნდის კაპიტანი მან დაამიწა სწორედ ბურთი მეტოქის ლელოში პირველი ლელო დღევანდელ შეხვედრაში Amoy, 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 amo